რა სასიკეთო ცვლილებებს მოიტანს ორგანიზმის წმენდა? უამრავს. დავიწყოთ იქიდან, რომ ელემენტარულად ენერგია მოგემატებათ. ნახეთ, ვიღაცებთან საჭვისმომნელებელი სისტემა ამუშავდება ხოლმე საათივი და იქ კუჭის შეკრულობა, მეტეორიზმი, შებერილობა, ეს ყველაფერი უკან დაიხევს. ვიღაცებთან გეტყვით, რომ წონის კორექცია წავა აუცილებლად. ნუ ეხლა წმენდის დროს ვინ რას ყვება და რა გამოდის ორგანიზმიდან, ეს ცალკე ბედნიერებაა კიდევ და საოცრებები ხდება ხშირად. ვიღაცებთან, ჩემო ძვირფასებო, ნუ ეს გარეგნულადაც გვეტყობა, ახლა ელემენტარულად თუ ალერგია უკან დაიხევს, მე ასეთი ადამიანი ვიყავი. ვიღაცებთან კანზეა ხოლმე სერიოზული პრობლემები და გეტყვით, რომ აბა როგორ მოხწოვთ, გადაწკრიალებული სახის კანი გექნებათ. ჩემო ძვირფასებო, აი როგორც დაბინძურებულ სახლში არასასიამოვნოა ცხოვრება, იგივეა დაბინძურებული ორგანიზმი და გადააწკრიალე და მერე ნახეთ რა სასიამოვნოა ცხოვრება.